რაც განსაკუთრებული გვაქ ჩვენ და ზუსტად ეს დააფიქსირა პატივშემულმა ელჩმაც, რომ ის რაც გადარჩენილი არის ჩვენთან, არ არის გადარჩენილი ევროპაში. ესმის აი ხელოვნურია ის ყველაფერი რაც ჩვენთან ბუნებრივია. და ეს ბუნებრიობა ძალიან ბევრი სამწემი, აი ამაზე შეიძლება დაშენდეს მთელი მთელი ჩვენი სამშობლოს მშენებლობა, მაგარი ქეყმის э, русский, город Циркурзе შეიძლება дашенდეს, амورتიერთობებს შეიძლება дашენდეს. ჩვენ საუკეთესო თუკი საუკეთესო რაც კარგი და საუკეთესო გვაქვს ტრადიციებში იმაზე დაშენდეს, чуდი გადავაგდოთ, კარგი და დავტოვოთ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეხა მე მაგალითად დღეს და გუშინ ისეთი ამბები მესმის ეხა, პატიცემულებისგან, იქითა ტელევიზიები და რო ეხა უკვე აღარ მოწონთ ევროპაში ამ ისეთი გინება აქვს და თქვი, რომ დედაშვილს არ აიყოს და და მოკovsky აი ეს არის ევროპა, ევროპა არის ეს ადამიანი კონკრეტულად თავის ოჯახთან ერთად და იმ დამოკიდებულებით, რა დამოკიდებულებითაც ჩვენი გვგნის მისამ მართ არის ეს ადამიანი განწყობილი და მართლა შემთხვევით არ მითქვია და უბრალოდ ეს რაღაც გ딜ობის გამო არ მითქვია ეს სიტყვები რაც მე მას უთხარი, იმიტომ რომ მართლა მგონია რომ ისტორიული ელჩია საქართველოსი და მგონია რომ ძალიან განიცდის ჩვენი გვგნის ბედს და ეს ეთყობოდა კიდევაც მის მოსვასას და წასვასაც ეთყობოდა და ახლა კონკრეტულად ვერ ვიტყვი რა და როგორ მაგრამ ყოველ შემთხვევაში აი ესე ესენი არიან მეგობრები. აი ამ ადამიანს ეთქობა რომ არის მეგობარი და დიდი მადლობა კიდევ ერთხელ მას, დიდი მადლობა ევროპას. აი ესეთი ევროპა მიყვარს მე პირადად თუ მკითხავთ რა.